ახლა ვნახოთ პრეზენტაციას ღიასა განმარტებული რესურსების შესახებ და კონკრეტულად თუ როგორ შეიძლება მათი თარგმნა. სანამ დავიწყებ, უნდა აღინიშნოს, რომ ეს პრეზენტაცია ნაჩვენები იყო საგანმარტებლო ტექნოლოგიების კონფერენციაზე. ამ ლინკზე რო გადახვიდეთ, შეგიძლიათ ამ კონფერენციის სხვა სესიებიც ნახოთ, გამოსვლები. ძალიან ბევრი საინტერესო თემა იყო განხილული და გიგირჩევთ, რომ გადახეროთ ამ ვიდეოებს. და ეს არის ამ პრეზენტაციის ლინკი. ამაზე რო შეხვდეთ, შეგიძლიათ ეს პრეზენტაცია მერეც ნახოთ. რამდენიმე ბმული არის შადებული სხვადასხვა წყაროებით, რომელიც შეიძლება და გაინტერესოთ და ამ ლინკზე შეგიძლიათ ნახოთ ეს პრეზენტაცია, ხო? კარგი, მაშინ დავეწყოთ უკვე. ძირითადად გვექნება ორი თემა. პირველ რიგში ჩვენ პირდაპირ ასე თქვა სირთულეებზე გადავალთ, ანუ რაც არის ამ რესურსების გამოყენებასთან დაკავშირებით, ღია რესურსების და აქცენტი გვექნება იმაზე, რომ პრობლემა არის უცხო ენა, ანუ ამ პრობლემას განვიხილავთ და ცხადია გამოსვლადაც ვისაუბრებ ეს უცხო ენის პრობლემა რაც არის, როგორ შეიძლება გადაიჭრას თარგმნის გადმოქართულების გზით, ხო? სირთულეები. რესურსების უმეტესობა არის უცხო ენაზე. კონკრეტულად სასწავლო რესურსებზე ინფორმაცია არ მოიპოვება ქართულენოვანი რამდენი არის, თუმცა ზოგადად ინტერნეტზე არსებულ რესურსებზე რო ვთქვათ, ყველა საიტზე დაახლოებით 0.005% არის მხოლოდ ქართულ ენაზე, ხო? და აქვე აღნიშნავა, სადაც ესეთი ლურჯი ის არის ჩანს, ეს არის რაღაც ბმულია. ეს ნიშნავს, რომ ლინკია მიმაგრებული ამ ტექსტზე ან სურათზე და როცა დააჭერთ, გადავა იმ წყაროზე, რომელიც არის ამ ლინკზე. ამ შემთხვევაში ეს არის ინფორმაცია ინტერნეტის ენებთან დაკავშირებით, ხო? ბატონო. და რობოდ რო ვახსენოთ, კიდე ერთი პრობლემა რაც არის, ეს არის რომ საჭირო არის ინტერნეტი და კომპიუტერი რომ გამოიყენო სასწავლო ტექნოლოგიები. აქაც პატარა ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით, საქართველოს კავკასიის ბარომეტრის მონაცემებით, საქართველოში მხოლოდ 30% იყენებს ინტერნეტს ყოველდღიურად. ჩვენ ვისაუბრებთ პირველ პრობლემაზე კონკრეტულად და რა არის გამოსავალი, ხო, როდესაც რესურსი არის უცხო ენაზე. Ну, შეიძლება გამოყოთ ზოგადი სამი მიდგომა. პირველი რომ შევქნათ ორიგინალური ქართული რესურსები, ხო? მეორე გზა არის რომ ვისწავლოთ უცხო ენა და მე შეგვიძლია გამოყენება ამ რესურსების და მესამე გზა რაც არის რესურსები, ხო, არსებული, გაკეთებული უცხო ენოვანი ის თარგმნოთ და იყოს ქართულ ენაზე. როგორც ის უკვე ჩვენ საუბრობთ ამ მესამე გზაზე, მაგრამ აქ უნდა ხაზგასმით აღვნიშნო რომ სამივე გზა არის საჭირო და მნიშვნელოვანი. და რეალური ეფექტის მიღება მაშინ შეიძლება, როდესაც სამივე გზა არის გამოყენებული ოღონდ თავის დროს და თავის ადგილას, ანუ საჭიროა ანალიზი და ფიქრი იმაზე, თუ როდის რა მიდგომა იყოს გამოყენებული და რა კომბინაციით, ხო? რა ვისაუბროთ იმაზე, თუ რატო ჯობია თარგმნა. და პირველი არგუმენტი ის არის, რომ თარგმნა თავის თავში მოიცავს დანარჩენ ორ გზასაც, ხო? ვისაც უცხო ენა უსწავლია ან ასწავლის, მით უმეტეს იცის, რომ ენის სწავლების ერთ-ერთი კომპონენტი არის გარკვეული ტექსტების და მასალების თარგმნა, ხო? და მეორე რომ თარგმნით რეალურად იქმნება ქართულენოვანი რესურსები, კი ცხადი არ არის ორიგინალური ქართული და ავთენტურად ქართული, თუმცა არის ქართულ ენაზე და ესეც კარგია. შემდეგ ის მომენტი არის, რომ უცხო ენა ბევრმა არ იცის. და ეს შეიძლება გამოყოთ კიდე ორი ქვე საკითხი. პირველ რიგში ის არის, რომ ბევრს არც ეცოდინება გარკვეული პერიოდის განმავლობაში. თქვათ, რომ აღარ პირველ კლასელი, ხო? ის ახლა იწყებს უცხო ენის სწავლას და არსებობს რაღაც პროგრამები, განკუთვნილი დაწყებითი საფეხურისთვის, რომელიც არის უცხო ენაზე. და ჩვენ თუ დავუშვებთ, რომ მოდი დაველოდოთ სანამ ის უცხო ენას ისწავლეს და მეორე გამოიყენოს რესურსი, ხო? ეს სასწავლო პროგრამა. რეალურად გამოდის, რომ შესაძაც უკვე ისწავლოს ის, თქვა იქნება 12 კლასში ის პროგრამა, ხო, უკვე არ იქნება მისთვის აქტუალური და არაფერში არ შეიძლება ეს. ეს ერთი ცხრი, ანუ ყოველთვის იქნება ხალხი, ვინც არ ეცის უცხო ენა, თუნდაც ჩვენ რომ უფრო მეტი რესურსი დავხარჯოთ უცხო ენის სწავლაზე. და რეალურად დღეს საქართველოში ბევრმა არ ეცის უცხო ენა, ხო, იგივე კავკასიის ბარომეტრის მონაცემებით, 18-დან 35 წლამდე მოსახლეობა 50% არ ეცის ინგლისური საერთოდ და დანარჩენ რიცხვებსაც ხედავთ აქ. არის ლინკი და შეგიძლიათ დეტალურად ნახოთ ეს ინფორმაცია.
ანუ უცხო ენა არის ბარიერი. Და გავაგრძელოთ, შემდეგი არგუმენტი ის არის, რომ ხანდახან ახალი რესურსის შექმნა, ანუ ორიგინალური ქართული შექმნა არის ზედმეტი წვალება, იმიტომ რომ არსებობს რესურსები, კარგი რესურსები, რომელიც გამოიყენება და აპროპირებული არის გარკვეულ ქვეყნებში და რომელიც არის ღია. Და ღია იგულისხმება როგორც გამოყენებისთვის, ისე შეცვლისთვის, ანუ თარგმნისთვის, ამას დეტალურად კიდე ჩვენ ვნახავთ, ამიტომ უფრო ეფექტური და უფრო ნაკლები რესურსები შეიძლება არსებული რესურსის აღება, ასე ვთქვა, და იმის თარგმნა, ვიდრე თავიდან მოფიქრება თუ როგორ გაკეთდეს ესა თუ ის პროგრამა, ხო? და მეორე, ასეთი რესურსების თარგმნა არის მარტივი. თუმცა აქ უნდა დაზუსტდეს თუ რა არის მარტივი. აქ კონკრეტულად გულისხმობ იმას, რომ ტექნიკურად არის მარტივი. Და აქ მივადგეთ უკვე იმ ძირითად მინუს, იმ ძირითად, ასე ვთქვა, დაპყოლებას და პრობლემას, რაც დაკავშირებულია თარგმნასთან, ეს არის თვითონ თარგმნა. იმიტომ რომ თარგმნა არის რთული პროცესი და ხარისხიანად თარგმნა. Და ხარისხიანად თარგმნა მithumetes სასწავლო და აკადემიური ტექსტების და პროგრამების არის რთული, ამიტომ აქ დაუსწრებს შევიტან, რომ ზოგჯერ ჯობია თარგმნა და რა ყოველთვის, ხო? Და აქვე მინდა ამ ხარისხთან დაკავშირებით აღნიშნო, ჩვენ დღეს ვნახავთ ერთ-ერთ გზას, თუ როგორ შეიძლება ხარისხის უზრუნველყოფა ნათარგმნის და ეს ცხადი ეხება იმას, თუ ვინ თარგმნის და ჩვენ დღეს ვნახავთ, თუ როგორ შეიძლება ხარისხის, ასე ვთქვათ, გარკვეულ მისაღებ დონეზე ცხადია. ძალიან მაღალ დონეზე არ იქნება, მაგრამ მისაღებ დონეზე იყოს ნათარგმნის სტუდენტების მიერ. სტუდენტების ჩათვლობას ასევე ის პლუსი ექნება, რომ რაც უფრო მეტი სტუდენტი იქნება ჩართული, ცხადია, მით უფრო მეტის თარგმნა იქნება შესაძლებელი, ხო? Так мне გამოყო სამი კითხვა, რომელიც ფიქრობ საჭირო ამ კითხვებზე ფიქრი, როდესაც მიზნად გაქვს გარკვეული რესურსების თარგმნა. ხო, პირველ რიგში უნდა გაარკვიო თუ რის თარგმნას აპირებ. Რა არის ეს პროგრამა, რა რესურსია და ასე შემდეგ. როცა გაერკვევა რის თარგმნა საჭირო, უკვე შესაბამისი პროგრამის მოძებნა უნდა მოხდეს, რომელიც დაგეხმარება ამის თარგმნაში და ჩვენ დღეს ნახავთ სამ კონკრეტულ პროგრამას, თუმცა შეიძლება ვთარგმნოთ გარკვეული მასალები და მესამე უკვე ესეც შემდეგი ეტაპია, როდესაც დააზუსტებ თუ ვინ თარგმნის ამას. ცხადია, შეიძლება კიდე გაშლა ამ კითხვების და სხვანაირი მიდგომის მოფიქრება, მაგრამ ეს არის ერთ-ერთი გზა, ვთქვათ, ზოგადი საკითხები რაც უნდა გაერკვეს, ხო? ყოველ შემთხვევაში მინიმუმ ამ კითხვებზე უნდა გაეცეს პასუხი. Да санам პირველ კითხვაზე გადავალთ, ხო, მინდა მაინც ამ ღია რესურსებზე ერთი ორი სიტყვა ვთქვათ და განმარტოთ რა არის ეს რესურსები. პირველ რიგში ღიაში რაც იგულისხმება, ეს არის, რომ არის უფასო გამოყენებისთვის. ეს არის აპრიორი რაც იგულისხმება ყველა ამ ტიპის რესურსში, თუმცა შეიძლება იყოს ასევე სხვა ტიპის თავისუფლებები და შეზღუდვები, ხო? შეიძლება იყოს ვთქვათ თავისუფლება რომ გააცვლო, შეცვლო ან სხვა ვთქვათ კომერციული მიზნებით გამოიყენო. Да, ჩვენ შემთხვევაში საინტერესოა ესეთი ტიპის ლიცენზია და ესეთი მასალები და რესურსები, რომელიც არის ღია შეცვლისთვის, ხო? რადგან ამაში იგულისხმება ასევე ამ რესურსის თარგმნა. Ну, შემდეგ რაც იგულისხმება საგანმანათლებლოში, ის არის, რომ ეს არის რესურსი, რომელსაც იყენებ სწავლებაში, თვითონ სწავლობ ან სხვა სასწავლო ასევე კვლევისთვის, რეალურად განათლების სისტემის სხვადასხვა დონეზე შეიძლება იყოს გამოყენებული ესეთი რესურსი და ტიპში ნებისმიერ დონეზე, ხო? Და მესამე რო ეს რესურსი რა ფორმით არის მოწოდებული, ეს არის ციფრულ თუ სხვა ფორმით. ძირითადად საუბარი არის ხოლმე ციფრულ ფორმატში მოწოდებულ ციფრულ ფორმატზე, როცა საუბარია ღია საგამათლებლო რესურსებზე. Რამდენი ასეთი რესურსი, ხო, რაოდენობაზე რო ვთქვათ, კონკრეტული, ასე ვთქვათ, განმარტება არ არსებობს ამ ესე კონკრეტული განმარტება მაგრამ არა ეს ამ ღია საგამათლებლო რესურსების აი რამდენიმე განმარტება, ამიტომ ესეთი კონკრეტული რიცხვიც არ არის თუ რამდენი ესეთი რესურსი. ალბათ უფრო მარტივი იქნებოდა იმის თქმა, თუ რა არ არის ღია რესურსი ვიდრე პირიქით. Ну ერთი მოკლე გზა არის, რომ უბრალოდ დაგუგლოთ ეს საკმაოდ სიტყვები და ეს იყო ნანახი სადღაც თქვენ ახევრის წინ და ჩვენ ახლა რომ გადავიდეთ Google-ში და თავიდან მოუძებნოთ, ნახოთ როგორი სხვაობა არის, ეს იყო educational resources და ნახოთ ახლა რამდენი შედეგი მოგცა. აქ ფიქრობ რაღაც
თან Google-ის ტექნიკური შეცდომა უნდა იყოს, არ ამგონია. აქ ახლა სხვა ტექნიკური პრობლემა, ხანდახან ესე დიდ რისკსაც მიჩვენებს, მაგრამ უფრო ხშირად მაჩვენებს ხოლმე 7 მილიონს და უფრო მეტ ლინკს, ხო? როგორც ხედავთ, ესე დიდი სხვაობა 6 მილიონი 7 მილიონი. Კარგით გავაგრძელოთ ეს, რაც შეეხება რაოდენობას, ზოგადად წარმოდგენას შევიქმნათ და მეორე მნიშვნელოვანი კომპონენტი ეს არის მრავალფეროვნება. ანუ 6 მილიონი ლინკი რაც იყო, ხო, ცხადი არის მარტო ტექსტი, ხო, იგივე თქვათ ვიკიპედიის სტატიები რო თქვათ. Da მრავალფეროვნებისთვის მოვიტანეს ეს სურჩიტი საიტი არის სადაც ხდება სასწავლო ტექნოლოგიების კატეგორიზაცია და ასეთი თვალსაჩინოთ მათი თვისებების აღწერა ვიზუალურად ამას ვნახავთ ახლა უბრალოდ რომ წარმოდგენა შევიქმნათ ამ მრავალფეროვნებაზე აქვთ ძირითადი ხუთი კატეგორია პირველი ეს არის რესურსები ნუ მოიჩვენოთ ნახოთ ესაა რესურსები რომელიც დაყოფილია შინაარსის მიხედვით ფოთეს არის 21 საუკუნის უნარები, ხელოვნება და ასე შემდეგ და ეს ცალკე უკვე კატეგორიაში უკვე აქვთ კონკრეტულად ამ თქვა და ეს 21 საუკუნის უნარები, აუტოი პროგრამები, რომლებიც არის ამ შინაარსით. და კიდე დამატებითი ფუნქციები აქვს, მაგრამ ამას ახლა არ გამიხილავთ, უბრალოდ მრავალფეროვნებასთან დაკავშირებით რომ თქვათ, ანუ ეს არის შინაარსის მიხედვით დაყოფილი რესურსები, აქ არის რესურსები, რომელსაც მასწავლებელი იყენებს, ეს შეიძლება იყოს სხვა სხვა პროგრამების შეფასებისთვის, ელექტრონული ჟურნალებისთვის, ვიდეო შექმნისთვის, პრეზენტაციის შექმნისთვის და ასე შემდეგ. მე შემდეგი კატეგორია არის რესურსები სკოლის ადმინისტრაციისთვის, უმაღლესი განათლებისთვის და დანარჩენი სხვა რაც ამ ოთხ კატეგორიაში არ განთავსდა. ეს უბრალოდ მრავალფეროვნებასთან დაკავშირებით რომ თქვათ, აქ როგორც მოსავს ჯამში 63 კატეგორია არის, თუმცა ცხადია, ეს 63-ით არ აღწევს იმ მრავალფეროვნებას, რაც ახასიათებს ესეთ ღია რესურსებს. დავბრუნდით ჩვენს პრეზენტაციას. და ნახოთ, ხო, აქაც არის სკრინშოტები და ხედავთ, ცალკე კატეგორიაში რამდენი ქვე კატეგორია და ჯამში ხო 63 კატეგორია ამ საიტზე. ეს რისთვისაა, რომ უბრალოდ და იმის ჩვენება, რომ ესეთი რესურსი ბევრია და მრავალფეროვანი. და რადგან ესეთი მრავალფეროვნებაა და სიმრავლე ცხადია, ესეთი რესურსებიც იქნება, რომელიც არის უკვე მოძველებული, რომელიც უბრალოდ ჩვენ კონკრეტულ მიზანს, კონკრეტულ მასწავლებლის თუ ლექტორის თუ უნივერსიტეტის მიზანს არ ემთხვევა, ამიტომ უნდა სერიოზულად მიუდგეთ იმ საკითხს, თუ რა უნდა ითარგმნოს გარკვეული არკული ანალიზი უნდა გაკეთდეს ჩვენი საჭიროების, ჩვენი მიზნების და იმ საშუალებების, რაც არსებობს ინტერნეტ სივრცეში, ხო? და ახლა ჩვენს სამ კითხვას რო შევეხოთ, ხო? უნდა დაისვათ რაღაც კითხვები, რომელთაც უნდა დავაზუსტოთ ის პროგრამა, რომელიც ჩვენ გვჭირდება, ხო? შეიძლება იყოს ზოგადი კითხვები, ასევე რაღაც კონკრეტული ცალკეული უნივერსიტეტზე თუ საუბრობთ სკოლაზე. და ასე შემდეგ სხვადასხვა კითხვები, რომელიც შეიძლება დაისვას, როდესაც ფიქრობ თუ რა ვთარგმნოთ. ცხადია, ეს დამოკიდებულია თუ რა კითხვას დავსვათ, დამოკიდებულია იმაზე თუ რა რესურსი გვაქვს და რის საკეთება შეგვიძლია. ჩვენ შემთხვევაში ჩვენ ცადეთ და ხომ მიმდინარეობს ეს პროცესი, ვცდილობთ მასწავლებლებისგან მივიღოთ ინფორმაცია თუ რა რესურსებს იყენებენ და რომლის გამოყენება სურთ და რაზეა მოთხოვნა და ამისთვის გადაწყვეტთ ტრენინგის ჩატარება. ჩვენ ახლა პატარა ინტროს ვნახავთ ამ ტრენინგის და შემდეგ გავაგრძელებთ. Ну, ეს იყო ეს, ასე ვთქვათ, ამ ტრენინგთან დაკავშირებით, ხო? და ახლა რა კავშირში არის ეს ტრენინგი და იმასთან, თუ როგორ ვარკვევთ საჭიროებას? ანუ, შეიძლება ვთქვათ ეს მოკლევადიანი მიზანი, ანუ კონკრეტულად ტრენინგს რა მიზანი აქვს, რომ
ანუ თუ მასწავლებელს, ერთ მასწავლებელს ვაჩვენოთ ერთი მინიმუმ ერთი პროგრამა, როგორ გამოიყენოს. ნუ რეალურად ჩვენ ერთ მასწავლებელთან რამდენიმე პროგრამას გავდივართ, ნუ ძირითადად ვირჩევთ ერთს და მე დახმარებ პროგრამებს დახმარებ პროგრამებსაც გავდივართ, თუ ამის საჭიროება არის. და რაც შეეხება ამ გრძელვადიან მიზანს, ჩვენ ასე თქვათ, რაც დაშვებას ვაკეთებთ, ხო, რომ თუ ერთმა მასწავლებელმა გამოიყენა უცხოანოვანი რესურსი, რაღული პროგრამა იქნება თუ მასალა თუ ასე შემდეგ, ესე დაშვებას ვაკეთებთ, რომ ეს ყოფილიყო ქართულ ენაზე, ამ პროგრამას მარტივად უფრო მეტი ადამიანი, უფრო მეტი მასწავლებელი გამოიყენებდა, ხო? და შეიძლება სხვანაირად თქვათ, რომ თქვათ, გავარკვიოთ რა შეიძლება მასწავლებელს, შეუჩეთ პროგრამა, მაგრამ ას ენის ბარიერის გამო არ მოხერხდა ამის სწავლება ამ პროგრამის, თუმცა შეიძლება ესეთი გამოცდილება არ ქონია. რომ ეს რაღაც დაშვების სახით რო ავიღოთ, ხო? მაშინ და ესეთი ვარაუდს ვაკეთებთ, რომ ეს რო ყოფილიყო ქართულად, ეს მასწავლებელიც და უფრო მეტიც გამოიყენებდა ამ პროგრამას, ხო? რეალურად, ანუ ჩვენ ამ ტრენინგით, როგორც რეალურად ამ ტრენინგით გვინდა როგორც ვაჩვენოთ მასწავლებლებს კონკრეტული პროგრამის გამოყენება, ასევე ვაჩვენოთ საჭიროება, ერთი ცხრივ, რომ ენა არის ბარიერი და ქმნის გარკვეულ სირთულეებს ახალი პროგრამის ათვისებისას. და პლუს, რაც ჩვენი მიზანი არის, ხო, ეს პირველი კითხვა, თუ რომელი პროგრამა ჯობია და უბრალოდ რომელი პროგრამა სჭირდება კონკრეტულ მასწავლებელს და რა საჭიროებებისთვის, რა საშუალებები არსებობს ამის მოგვარების. Ну, ас ახსანიშნავ თვითონ ტრენინგმაც გარკვეული თავისი გზით ვითარდება, ასე თქვა, და ტრენინგის ფარგლებში შექმნილი სასწავლო ვიდეოები შეგიძლიათ ნახოთ ამ არხზე, ეს არის YouTube-ზე. ამ ეტაპზე გვაქვს სადღაც 30-ზე მეტი ვიდეო ინსტრუქცია გაკეთებული ქართულ ენაზე. აი ეს თავისუფალ ცდომაში შეგიძლიათ იქ ნახოთ, რა პროგრამებს გავდივართ, ხო? კარგით, ეს იყო პირველი კითხვა და ნახეთ ერთ-ერთი გზა, თუ როგორ შეიძლება ამ საჭიროების გარკვევა, თუ რომელი პროგრამაა საჭირო. და იმის მე როცა გავარკვევთ რა გვჭირდება, მე დაუსწრება ის პროგრამა, რომელთა ჩვენ ეს კონკრეტული რესურსი უნდა ვთარგმნოთ. ახლა ეს რა პროგრამებია, მას ჩვენ დეტალურად ნახავთ, უბრალოდ რომ ზოგადი სურათი რომ წარმოგვიდგინოთ. ანუ რესურსი ეს შეიძლება იყოს როგორც ტექსტი, ისე სხვა ტიპის მასალა, ხო? ამიტომ შესაბამისი სათარგმნი პლატფორმა უნდა შეერჩეს ამისთვის. და რომ წარმოვიდგინოთ ეს მთლიანი ზოგადი პროცესი, რომელიც განხორციელდება სხვადასხვა დახმარებ პროგრამების გამოყენებით. დღეს ჩვენ კონკრეტულად სამს ნახავთ, მაგრამ ესეთი ბევრი არსებობს. და ესეთი ბევრი არსებობს, უბრალოდ ჩვენ ახლა ამ სამს განვიხილავთ. და რა არის ეს პროგრამები, ხო? პირველ ნახოთ ეს Duolingo რაც იყო. ეს გამოიყენება ტექსტის თარგმნისთვის. ახლა ჩვენ გადავიდეთ ამ საიტზე და კონკრეტულად ნახოთ როგორ ხდება ტექსტის თარგმნა. ამ პრეზენტაციაში ჩვენ Duolingo-ს კიდე შევეხებით, იმიტომ რომ ამ ბევრი ფუნქცია აქვს, გარდა იმისა, რომ ტექსტის თარგმნა შეიძლება. ჯერ ნახოთ ეს ფუნქცია, ხო? აქ ბევრი კომპონენტი არის, უბრალოდ ვიზუალურად რომ კონდეს წარმოადგენენ რაზეა საუბარი. ანუ აქ ჩადებული არის რაღაც სტატია ვიკიპედიიდან, ხო? და პროგრამა ავტომატურად დასვა ეს ორიგინალი ტექსტი აქეთ მარცხენა მხარეს და მარჯვენა მხარეს გვაქვს სამუშაო სივრცე, სადაც შეგვიძლია უკვე ნათარგმნს მივცეთ ხმა, კარგია თუ ცუდი, ნახოთ დამატებითი ინფორმაცია, ხო? ამ თარგმანის შესახებ, ან სადაც არის დაწერილი თარგმანი, ჩვენ უკვე ვააქტივირებთ ამ ადგილს და წერთ ჩვენს თარგმანს ხუთ პირობითად რაღაც ასოებს ავკრებ, ხო, და მე ვადასტურებ ეს ამ ნათარგმნს. და ასე ბევრი ადამიანის ჩართულობით შეიძლება ტექსტის თარგმნა. და ეს არის ეს პროგრამაც, სადაც შეიძლება თავისუფლად ტექსტის თარგმნა, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ ამ ეტაპზე ქართულ ენაზე ვერ თარგმნით ამ პლატფორმაზე. მაგრამ არის გზები, რითაც შეიძლება ესეც იყოს შესაძლებელი და ამას ნახავთ თამატებით. ნახოთ შემდეგი პროგრამა. ეს არის ამარა, რომელზეც შეიძლება YouTube-ზე არსებულ ვიდეოს გავუკეთოთ სუბტიტრები, ამ შემთხვევაში თარგმნოთ, ხო, ეს სუბტიტრები. და ეს არის ერთ-ერთი მაგალითი, უკვე გაკეთებული, ამ შემთხვევაში ან პროცესში არის. და ნახოთ ამ რედაქტორი როგორი აქვს ამ პროგრამას, ხო? აქაც ბევრი ნიუანსი არის, ან ბევრი ფუნქცია სპეციალურად იმისთვის, რომ სტრაფად და ეფექტურად ითარგმნოს ვიდეო. ყველა ცხადი ახლა ვერ განვიხილავთ. უბრალოდ რომ ნახოთ როგორი სტრუქტურა აქვს საიტს, აქ არის ვიდეო, ქიდან შევიდე მოვისმინოთ.
ხაი დროის ხაი სადაც განლაგებულია ჩვენი ტიტრები, ხო, ცალკეული ელემენტი და აქედან შემდგომ შევცვალოთ დრო, როდესაც ეს თავდება. აქ არის ორიგინალი ტექსტი და აქ ვწერთ ქართულ თარგმანს. ერთი შეხედვით ეს არის გართულება საქმის, მაგრამ როცა გამოიყენებ თქვენს დარწმუნდებით, რომ ეს უფრო ამით უფრო სწრაფად ხდება თარგმნა და უფრო ეფექტურად, მაგალითად ამ პროგრამაში ესეთი მექანიზმია ჩადებული, როცა გარკული მონაკვეთისთვის, ხო, ზედმეტად ძალიან ბევრია ელემენტების რაოდენობა, ხო, ასოების, სიმბოლოების რაოდენობა. ის გვიჩვენებს გავთხილებას, რომ სიმბოლოები ბევრია ამ მონაკვეთისთვის და უნდა შეამცირდეთ, ხო? ეს თავად ავტომატურად აკეთებს და ეს გვეხმარება თარგმნის პროცესში. საცხადია, ეს რესურსიც არის ღია და უფასო, ეს პლატფორმა უფრო სწორედ და აქაც სხვადასხვა ადამიანს შეუძლია ერთსა და იმავე ვიდეოზე მუშაობა. Და ნახოთ ახლა შემდეგი პროგრამა, ეს არის Crowdini, რომელიც გამოიყენება ვებ გვერდების და პრინციპში ნებისმიერი პროგრამის თარგმნისთვის. აპლიკაცია იქნება თუ დესკტოპის პროგრამული უზრუნველყოფა, შეიძლება ამ Crowdini-ს დახმარებით ამის თარგმნა. Და ნახოთ ეს Crowdini-ზე როგორ ხდება მუშაობა, ხო? ამას ნახავთ ერთ-ერთი პროექტის მაგალითზე, ეს არის ხანის აკადემია, რომელიც ფსიქოპროფესიის ნაცნობი იქნება. აქ ახლა სამწუხაროდ ქართული პროექტი არ არის შექმნილი რეგი მიზეზების გამო, მაგრამ უნდა აღინიშნოს, რომ შეიძლება ეს გაკეთდეს გარკვეული პირობების დაცვით, ჯერ უნდა რაღაც ვიდეოები საკუთარ რაოდენობა ითარგმნოს და მე შეიძლება თვითონ საიტის თარგმნა. მაგრამ შეიძლება ნახოთ უკვე არსებული მაგალითები პროცესის, როგორ ვითარგმნება, ხო? შევდით ერთ-ერთი ენის პროექტში და ჩვენ ნახავთ ამ ცალკეულ, ასე ვთქვათ, ტექსტებს, პაკეტებს, ტექსტების, რომელიც არის სათარგმნი და გვიჩვენებს რამდენია თარგმნილი და რამდენი კიდე არის სათარგმნი. აქ ძირითადად არის ესეთ საიტებზე ორი ტიპის ორი გზით შეიძლება თარგმნა, ერთის ხრივ ისეთი ტექსტის თარგმნა, რომელიც ჯერ არ არის ნათარგმნი, ან უკვე არსებულისთვის ხვის მიცემა, რაც პრინციპში Duolingo-ს მაგალითზეც ვნახეთ, ხო? და აქაც არის ეს პლატფორმა უფასო, რასაც ღია კოდის პროგრამებს თარგმნიან, აკადემიური სივრცის წარმომადგენელი ხარ, ხო, ესე თქვა, სკოლა იქნება თუ უნივერსიტეტი. და ესე მარტივად გვეძლევა კონკრეტული ტექსტი და ეს უნდა თარგმნოთ იმ ენაზე, რომელ პროექტშიც ვართ ახლა ჩვენ, რუსულ ენაზე, ხო? და აქ არის ავტომატური თარგმნის ჩაშენებული პროგრამა არის, რომელიც გვეხმარება თარგმანში და ასე შემდეგ, ბევრი ნიუანსი არის, რომელიც გვეხმარება ამის თარგმანში. მეტიც, კონკრეტულად ხანის აკადემიას ისე გაკეთებული ეს თარგმნის პროცესში, რომ პირდაპირ ხანის საიტზე რომ შეხვიდეთ და 3W-ს ნაცვლად რომ ჩაწეროთ სიტყვა translate, თვითონ საიტი გახდება ინტერაქტიული თარგმნისთვის, ხო? აქ როგორც ხედავთ, არის ეს Crowdini-ს რაც ნახეთ ესეთი ფანჯარა. და ცალკეულ სიტყვას, როგორც ხედავთ, ნაწილი არის რუსულზე, უკვე ნათარგმნი არის, ნაწილი არის ინგლისურზე, ანუ სათარგმნი არის. შეგვიძლია შევიდეთ და აქედან პირდაპირ საიტიდან, ხო, კონტექსტის გათვალისწინებით ცალკეული სიტყვა იქნება თუ წინადადება ის თარგმნოთ, ხო? ანუ უკვე არსებული რაც არის ნათარგმნი, იმას მიუცეთ ხმა, თქვათ, კარგი ნათარგმნია თუ არ ვარგა და ასე შემდეგ, ბევრი ფუნქცია რაც გვეხმარება ამ საიტის თარგმნაში. როგორც ხვდებით, ხო, არანაირი პროგრამირების ცოდნა, არანაირი სკოტ კოდში უკაცრავად და ძრომიალი არ არის საჭირო. ცხადია, რომ ეს მომზადდეს, ეს ვთქვათ, სივრცე მუშაობისთვის აქ პროგრამისტის ჩართულობა საჭირო, თუმცა შემდეგ მოხალისეებისთვის, ვინც გადაწყვეტენ ამის თარგმნას, არ სჭირდებათ პროგრამირების ცოდნა, თავარი ეცოდნენ ენა, შეძლოთ თარგმნა და ქონდეთ ამისთვის დრო, ხო? და როცა ვსაუბრობთ აი ამ გადმოქართულებაზე, ხო? ანუ აქ რატო გადმოქართულება და რა თარგმნა, იმიტომ რომ ზოგ შემთხვევაში საკმარისი რომ ვიყოთ რაღაც პროგრამაში ფონტის, ქართული ფონტის უნიკოდის დამატება. და რა ყველაზე აი მაგალითი იქნება ეს პროგრამა პრეზი, რომელიც არის პრეზენტაციებისთვის გაკეთებული. და აქ უბრალოდ ის ძირითადი პრობლემა ის არის, რომ ქართულ ფონტს არ აიქფავს. ანუ ქართულად ჩაწეროთ, იქნება კვადრატები. თუნდაც აქ ქართული ფონტის დამატებით შეიძლება ამ რესურსის, შეიძლება ეს რესურსი ბევრისთვის იყოს სასარგებლო საქართველოში, ხო, და არ მოიწიოს წვალება და ტექსტი რო გადააქციოს სურათად და მე ისე რო გამოიყენოს, ხო? ამიტომ აქ არის ლინკი, ეს არის ფორუმი თვითონ პრეზისი, სადაც შეგიძლიათ თქვენი მოთხოვნა დააფიქსიროთ, რომ გვჭირდება ქართული უნიკოდი და ვფიქრობ, ალბათ რაც უფრო მეტი მიწერს, მით უფრო სწრაფად გაკეთდება ესეთი უნიკოდი თვითონ პრეზის მიერ, თქვა ჩვენ თუ არ გავაკეთეთ მანამდე.
კარგით, გავაგრძელოთ. ან ჩვენ ნახეთ ეს მაგალითები, ხო? Ან ჩვენ ნახეთ, ანუ რა უნდა ითარგმნოს, ხო, რაღაც დაწკზები გაიაროს, რომ გავარკვიოთ. Მე გამომდინარე იქიდან, თუ რა მასალა იქნება, რესურსი თქვა, თუ ვიდეოა, ტექსტია, თუ საიტია, ხო, შესაფერის დამხმარე პროგრამას ვირჩევთ. Და ნახეთ, რომ ესეთი პროგრამები არის ღია არსებობს და ასევე ბევრი ადამიანის ჩართულობის უზრუნველყოფად შეიძლება. Და შემდეგ უკვე უნდა დავაზუსტოთ, თუ ვინ თარგმნის. დღეს ჩვენ აქცენტი გვექნება სტუდენტებზე და ესეთი სიტუაცია არის, შეხედეთ. Ანუ დღესაც არის პრაქტიკა ესეთი, რომ სტუდენტებს ეძლევათ სათარგმნო რაღაც მასალები და ამაში იღებენ ქულას, ხო? Da kann ich sauber im Marto, humanitäre Fakultät ist Studentenbze, im Studentenbze, um ein bisschen zu hören, als Professor, als Eupläbian. So geht das, zwischen der Studenten, Tavis Peroshi, und das ist Tagna, das ist Dauerle Barware, Osachal, Gläubstum, Siachlebs und Geiznus, ich habe auch zu hören, ist Sodna, ho. Da, alles ist die Praktika, oder was ist das, was ist Tagna, da, Miriam, ich habe es Kulas. Da, შეიძლება ითქვას, რომ ზოგ შემთხვევაში ეს ნათარგმნი რაც არის, არის უფრო რაღაც სავარჯიშო ტექსტი და მისი შემდეგ რაღაც გამოყენება და უკვე თარგმნილის პრაქტიკაში, სწავლებაში გამოყენება, იგივე თქვათ, ბაკალავრიატზე, პირველ კურსზე თუ სხვა საწყის დონეებზე სასწავლო პროცესის არ ხდება. Rat, როცა შეიძლება ამ სავარჯიშო ტექსტის ჩანაცვლება რეალური საჭირო მასალებით. Da როგორც ნახეთ, შეიძლება იყოს არა მარტო ტექსტი, არამედ ვიდეო, პროგრამა თუ სხვა რა. Და სტუდენტი ამ თავის ნათარგმში როგორც ქულასაც მიიღებს და რეალურად რაღაც ღირებულ პროდუქტსაც შექმნის, რომელიც იქნება ღია ყველასთვის და ნებისმიერ ადამიანს, ვინც ქართულად საუბრობს, შეძლებს ამის გამოყენებას. ცხადია, აქ ისმება კითხვები, თუ რამდენად კარგად შეუძლია თარგმნოს სტუდენტმა და ასე შემდეგ, ეს მნიშვნელოვანი კითხვები არის. Აქ ჩვენ ახლა დეტალურად ამას არ განვიხილავ, თუმცა ფიქრობ, შეიძლება მოფიქრება რაღაც მოდელების კონკრეტული უნივერსიტეტის შემთხვევაში, თუ როგორ შეიძლება კონტროლი ხარისხის, ხო? მაგრამ ფიქრობ თვითონის ფაქტიც, რომ მისი ნამუშევარი იქნება ღია, ხო, და სხვა ადამიანები შეიძლება ამის გამოყენებას, პლუს იმას, რომ ცხადია, შეიძლება მისაც იქნება საჯარო, ეს სტუდენტისთვის იქნება დამატებითი мотиваცია, რომ თავისი სამუშაო გააკეთოს უფრო კარგად და ხარისხიანად და ამის პრაქტიკაც არსებობს და ამის მაგალითებიც არსებობს სხვა ქვეყნების პრაქტიკაში, როდესაც ესეებს წერდნენ და ამ ესეებს საჯაროდ აქვეყნებდნენ, უფრო მეტად ცდილობდნენ, რომ კარგი ესე დაეწერათ, ხო? ხო, წარმოვიდგინოთ ეს პროცესი მასშტაბურად მთლიანი უნივერსიტეტის დონეზე, ხო? ესე იგი, ცალკეული ფაკულტეტები, სტუდენტები თავისი კომპეტენციის ფარგლებში თარგმნიან გარკვეულ რესურსებს. Da შედეგად რა ხდება, რომ ამაში როგორც იღებენ ქულას, ანუ აქვთ мотиваცია, რომ კარგად თარგმნონ ამ კუთხით და ასევე ქმნიან რეალურად სასწავლო მასალას, რესურს, რომლის გამოყენებაც შეუძლია ნებისმიერ ქართველს და ესეც ფიქრობ გაზდის მათ мотиваციას, რაც უკვე აღნიშნეთ, ხო? ეს ხდება, ეს არის ზოგადი მოდელი ძალიან და აქ ცებში ახალი არაფერი არ არის. კონკრეტულ შემთხვევაში შეიძლება ამის დაზუსტება, თქვათ იგივე როგორ არის ჩართული ლექტორი, რა ფუნქციები აქვს ამ თარგმნის პროცესში და ასე შემდეგ. და უნდა აღნიშნოთ ჩვენი გუნდი, ვინც დაინტერესებულია ამ პროცესებით, მზადვართ შეძლებს დაგვად დაგეხმაროთ ამ პროცესში, ამ მოდელის მოფიქრებაში, იგივე გავაკეთეთ სხვადასხვა ვიდეო ინსტრუქციებს თუ ის პროგრამები, რაც ვახსენოთ, როგორ გამოვიყენოთ და სხვადასხვა გზები შეიძლება მოვიფიქროთ თანამშრომლობის ამ თარგმნის პროცესში. Ჩვენ ნახეთ ზოგადი მოდელი და ახლა მინდა გესაუბროთ ერთ კონკრეტულ პროექტზე, რომელსაც ჩვენ მუშაობთ და გვინდა კომპეტენტური ხალხის დაინტერესება ამ საკითხით. ეს არის Duolingo-ზე სასწავლო კურსების შექმნა. ანუ ჩვენ როგორც ნახეთ, ხო, Duolingo-ზე შეგვიძლია ტექსტის თარგმნა. თუმცა გარდა ამისა, ხო, Duolingo-ზე შეიძლება უცხოენის სწავლა. რეალურად იქ ახლა ცხადი არ არის, თუმცა შეიძლება შეიქმნას ონლაინ კურსი, რომლითაც ქართულენაზე მოსაუბრე მოსახლეობა შეუძლია შეისწავლოს იგივე ინგლისური ენა, ამ პრინციპში ნებისმიერი უცხო ენა. ასევე შეიძლება შეიქმნას კურსი, რომელიც ასწავლის საპირისპირო მიმართულებით, ანუ თქვათ იგივე ინგლისური ენიდან ქართულ ენას, ან ნებისმიერი სხვა ენიდან ქართულ ენას. და ეს ცხადია ამ პროგრამით
ინგლისურის საფუძვლიანი შესწავლა არ ხდება, მაგრამ გარკვეულ დონეზე შეიძლება დაუფლება უცხო ენის და განსაკუთრებით ეს ეფექტური არის მათთვის, ვინც ეხლა იწყებს უცხო ენის სწავლას და ნახავთ რა ფაქტორები მოქმედებს ამაზე. მაგრამ აქ მინდა აღნიშნო, რომ ამ პროგრამის ეფექტურობაზე არის ჩატარებული კვლევა და ეს არის ორი ამონარიდი ამ დასკვნიდან ამ კვლევის. ერთი იძახის, რომ მონაწილეთა უმეტესობამ გაემჯობესა თავისი ცოდნა ესპანური ენის და ეს გაუმჯობესება იყო სტატისტიკურად მნიშვნელოვანი. ეს გვაძლევს საშუალებას გარკვეული ვარაუდი გამოვთქვათ, რომ ეს ჩვენ შემთხვევაში იქნება ეფექტური. ცხადია, ზედმეტი განზოგადება არ უნდა გავაკეთოთ, ეხლა კრიტიკულად რომ მივუდგეთ ამ საკითხს. ეს კვლევა ჩატარებული სხვა პოპულაციაზე და სხვა ენის შესწავლაზე არის ჩატარებული, თუმცა მიუხედავად ამისა შეგვიძლია გარკვეული განზოგადების აკეთება და ამის გამო ჩვენ შემთხვევაშიც ეს და ჩვენ შემთხვევაშიც რო შეიქმნება ქართულ-ინგლისური კურსი, ეს პროგრამა იქნება ეფექტური. ისიც არის მნიშვნელოვანი, რომ მსგავს ღია რესურსებზე იშვიათად ტარდება კვლევები და ანალოგიურ პროგრამებს იშვიათად თუ ქონდათ რაღაც კვლევა ჩატარებული ეფექტურობაზე, მით უმეტეს რომელსაც აქვს დადებითი შედეგი. დავაგრძელოთ და ვნახოთ შემდეგი მნიშვნელოვანი კომპონენტი დუოლინგოსი. ის არის, რომ ეს კურსები, ხო, რაც ჩვენ ვახსენეთ, იქმნება თვითონ მოხალისეების მიერ, თუმცა აქ ცხადია იგულისხმება მოხალისე, რომელიც არის კომპეტენტური. და მან უნდა დაუმტკიცოს დუოლინგოს ადმინისტრაციას, რომ შეუძლია კურსის შექმნა, შესაბამისი ცოდნა აქვს. აქვე აღნიშნა, რომ სადაც 7 თვის წინ 20,000-მდე განაცხადი იყო შემოსული და ეხლა ფიქრობ უფრო მეტიც იქნება და არ ჩქარობენ ახალი კურსების შექმნით. როგორც ხედავთ, რამდენიმე ფაზას გადის ეს შექმნის პროცესი და პირველ ფაზაზე არის ჯერჯერობით 12 კურსი შექმნის პროცესში და ერთ-ერთი მაგალითი ეს არის კურსი, რომელთაც ინგლისური ენიდან შეიძლება ესპერანტოს სწავლა და ამ კურსს ქმნის 4 მოხალისე და აქ გარკვეული ინფორმაცია არის, საიტზე რომ გადახვიდეთ შეგიძლიათ უფრო დეტალურად ნახოთ. მეორე ფაზაზე არის 21 კურსი და ესეთი მაგალითი არის ჩინური ენიდან ინგლისური ენის სწავლა, როგორც ხედავთ 3 მილიონზე მეტი ადამიანი იყენებს. ანუ მეორე ფაზაზე უკვე ხდება კურსის გაშვება გამოყენებისთვის, ანუ მომხმარებელმა გამოიყენონ და ისწავლონ, თუმცა ჯერჯერობით კიდე რაღაც მინუსები შეიძლება ქონდეს და სჭირდებოდეს დახვეწა ამ რესურსის. და აქ კიდე ესეთი მექანიზმი აქვს, რომ მომხმარებელს, ვინც იყენებს კურსს, სწავლობს, შეუძლია მიწეროს, რომ აი ეს დავალება არის ამ ადამიან შეცდომი და ამით ხდება თვითონ სწავლების პროცესშიც ამ კურსის დახვეწა, ხო? და მესამე ფაზა, როცა უკვე ძირითადი პრობლემები იქნება მოგვარებული და კურსი არის უკვე სტაბილური და საერთო ჯამში კარგი, უკვე ხდება გაშვება ბეტა ვერსიიდან და გადადის მესამე ფაზაში, დასრულებული კურსი იქმნება. ასეთი ამ ეტაპისთვის არის 17 გაკეთებული მოხალისეების მიერ და რამდენიმე მაგალითი აქ ხედავთ, ეს არის ინგლისური ენის სასწავლა რუსული ენიდან, ესპანურის ინგლისურიდან, ინგლისურის ესპანურიდან და ფრანგულის ინგლისურიდან. როგორც ხედავთ, ბევრი ადამიანი იყენებს ამ კურსებს და სწავლობს უცხო ენას. და ინფორმაცია თუ როგორ უნდა შეიქმნას ეს კურსები, ჩვენ შევაგროვეთ სხვადასხვა ფორუმებიდან და აქაც პრეზენტაციაში რო შეხვალთ, ის ლინკი იქნება და აქ შეგიძლიათ გაეცნოთ აკულ დეტალებს, თუ როგორ ხდება ამ კურსის შექმნა და გარკვეული რჩევები არის ამასთან დაკავშირებით. ესეც ღია დოკუმენტი არის, შეგიძლიათ ნახოთ. ჩვენც ასევე მზად ვართ ნებისმიერი ტიპის კონსულტაცია გაგეწიოთ ამ საკითხთან დაკავშირებით და ჩვენც აქტიურად ვეძებთ მოხალისეებს, ვინც მოესურვებს ამ კურსის შექმნას, იმიტომ რომ ფიქრობთ, ბევრს გამოადგება ეს უცხო ენის სასწავლო პროგრამა საქართველოში. და აქ კიდევ რომ შევეხოთ სხვა საკითხებს, ჩვენ ნახეთ ეს პლუსები, რაც აქვს ამ პროგრამას. ასევე, ნუ ეს ტექსტის თარგმნა ვიცით, ეს ნახეთ, ასევე ცხადია აღსანიშნავია, რომ ეს უფასო და არანაირი რეკლამაც არის ამ საიტზე და თავისუფლად შეგიძლიათ გამოიყენოთ, რამდენი კურსიც გინდათ იმდენი ისწავლოთ, თუნდაც ყველა კურსზე ჩაეწეროთ. არის ხელმისაწვდომი, არის როგორც Android-ის, ისე Apple-ის, ისე Windows-ის ტელეფონებზე შეგიძლიათ გადმოწეროთ და იქ ისწავლოთ. არის პოპულარული აპლიკაცია, ბევრი მილიონობით ადამიანი იყენებს და 2013 წელს იყო აღიარებული საუკეთესო აპლიკაცია როგორც Android-ის, ისე Apple-ის ტელეფონებისთვის და არის საინტერესო, იმიტომ რომ ფაქტობრივად არის თამაში, ან თამაშის მექანიკა არის
გამოყენებული კურსის შექმნისთვის და არის სოციალური იმხრივ, რომ შეგიძლიათ თქვენი მეგობრების დაამატოთ და ნახოთ მათი პროგრესი და იქვე ფორუმებში და ფორუმებში კონდეთ კომუნიკაცია. და ესე საინტერესო და ჯგუფურად შეესწავლოთ ახალი ენა. ხო, აქვე აღსანიშნავია, რომ ეს Duolingo-ს ბაზაზე ასევე არის სერტიფიცირება, რომელიც შეიძლება ჩატარდეს ონლაინ, როგორც ბრაუზერიდან, ისე მობილური აპლიკაციიდან და ეს ამ სერტიფიკატის ვალიდურობაზეც არსებობს ერთი კვლევა, რომელიც ამ სერტიფიკატის ვალიდურობაზე და სანდოებაზე მიოთითებს, ხო? და ახლა შეგიძლია ნახოთ ეს წყაროები, კონკრეტული ინფორმაცია ამ პროგრამის შესახებ, ხო? მაგრამ რეალურად დღეისთვის ეს პროგრამა მათთვის, ვინც მარტო ქართული ენა იცის, არის ხელმისაწვდომი, იმიტომ რომ ქართული ენა არის ამ საიტზე, თუმცა როგორც ნახეთ, შეიძლება კურსის შექმნა, არის ღია პლატფორმა და რათა ამ ყველა ამ სიკეთეზე გქონდეს წვდომა, პირველ რიგში უნდა შექმნას კურსი, ქართულენოვანი კურსი და ვფიქრობ, ჩვენც ვფიქრობთ, რომ კარგი იქნება ქართულ-ინგლისური კურსი რო შექმნას პირველ რიგში, ხო? ახლა რას იღებს კურსის შექმნელი? ამას შეიძლება ორგვარად მიუდგეთ. ერთი მხრივ არაფერს არ იღებს და მეორე მხრივ იღებს ყველაფერს. არაფერს იგულისხმება ის, რომ ფინანსურად არ ექნება მას მოგება, იმიტომ რომ ის მოხალისი უბრალოდ აკეთებს ამას თავისი დროის ხარჯზე და რესურსების ხარჯზე. რეალურად დროის ხარჯი არის აქ, თვითონ იქ ფინანსურად არაფერს არ ხარჯავს. მაგრამ მეორე მხრივ ის ასევე ბევრ რამეს იღებს. რაც არის, რომ ის აძლევს შესაძლებლობას ქართულ ენაზე მოსაუბრე ყველა ადამიანს, შეესწავლოს ნებისმიერი უცხო ენა და ასევე ნებისმიერ უცხოელს, რომ შეესწავლოს ქართული ენა. იგივე საქართველოს მოქალაქეებზე რომ ვთქვათ, ვინც იგივე ეროვნული უმცირესობები, ხო, მათაც ექნება საშუალება ამ პროგრამებით აეთვისონ ქართული ენა. მეორე მხრივ, ტექსტის თარგმნას რო შევეხოთ, ამ პროგრამის ბაზაზე შეიძლება უცხოენოვანი ტექსტების და სტატიების თარგმნა, არა მარტო ვიკიპედიის სტატიის, ასევე ნებისმიერი სხვა ტექსტის, რომელიც არის თავისუფალ წვდომაში, ანუ არის ღია რესურსი. და როგორც ხედავთ, რეალურად ეს ადამიანი, ეს ორგანიზაცია, უნივერსიტეტი თუ ვინც იქნება, ბევრ რამეს მიიღებს და იგივე უნივერსიტეტი, ვინც ამას გააკეთებს. და ვფიქრობთ, რომ ჯობია უნივერსიტეტი ჩაერთოს ამ პროცესში, იმიტომ რომ მის მიერ შექმნილი კურსი იქნება უფრო ხარისხიანი და ასევე უნივერსიტეტს ექნება საშუალება, ამა თუ იმ უნივერსიტეტს ექნება საშუალება, რომ შექმნას რამდენიმე კურსი და არა მარტო ქართულ-ინგლისური. და ახლა წარმოვიდგინეთ, რომ თქვენ ვინც ეს კურსი შექმნით, ეს ყველაფერი უკავშირდება თქვენს სახელს და ეს ფიქრობ უფრო რაღაც გაგებით, უფრო მეტი მეც სარგებელს მოგიტანთ, ვიდრე ბოთ ფინანსური შემოსავალი. და ახლა მინდა ერთხელ სიტყვით ჩვენს ორგანიზაციას შევეხო, ანუ თავიდან ამქვიდან ახსენები, იმიტომ რომ ეს კონფერენცია რო გამოცხადდა, ხო, სასწავლო ტექნოლოგიების კონფერენცია, მაშინ არც ვიცნობდი ამ ორგანიზაციას და არც მისი არსებობის შესახებ ვიცოდი. და რო გავიგე, რომ აფინანსებენ კურსებს, ანუ ამ ეტაპზე ხდება ონლაინ კურსების დაფინანსება, ეს არის უფასო კურსები, თუმცა იმისთვის, რომ სერტიფიკატი მიიღოთ, საჭიროა გარკვეული თანხის გადახდა და ეს ფონდი ამას უზრუნველყოფს. და დავინტერესდი და როგორც გავარკვიე, მოკლედ რო გითხრათ, იგივე მიზნები გქონდა, ნახე მათი მისია და ნახე, რომ იგივე მიზნები გვაქვს, ეს ღია რესურსები და ასე შემდეგ, ქონდა კონტაქტი და დღეს უკვე ერთად ფიქრობთ ამ ღია რესურსების შესახებ, მათგან გამართულებაზე და ხელმისაწვდომობის გაზრდაზე. მოგეწყობათ, ეს არის Duolingo-ს პროექტი, რომელსაც ახლა გეგმავთ, როგორ შეიძლება ეს შეიქმნას და ავეძებთ როგორც თვით კომპეტენტურ ადამიანებს, რომ დავაინტერესოთ ამით. და კიდე სხვადასხვა პროექტები არის, რომელსაც ფიქრობთ, რომელიც ასევე ეხება ღია რესურსებს. მე ერთი შეხედვით, ეს თქვა, ენის სწავლება და კურსის დაფინანსება არ იყოს ერთმანეთთან კავშირში, თუმცა ჩვენ ვუდგებით უფრო, ასე ვთქვათ, ერთიანად ყველაფერს და თვით რომ ამათ შორის კავშირი არის. თუნდაც ეს კავშირი შეიძლება ვნახოთ, რომ Duolingo-ზე შეიძლება გაიუმჯობესოს თავისი ცოდნაოც ხონის, იგივე სერტიფიკატი მიიღოს და ამით კონდეს წვდომა ამ უცხოენოვან რესურსებზე, რომელიც როგორც ვთქვით, ქართულად არ არის, ხო? და აქ უნდა დავუსტო ჩვენი გუნდი, ჩვენი ორგანიზაციის მიზანი, რაც არ არის, ამით დავიწყებ, ანუ რა არ არის ჩვენი მიზანი? ჩვენი მიზანი არ არის თარგმნა რაღაც რესურსების, არც უცხოენის სწავლება და ხელშეწყობა უცხოენის სწავლების და არც ქართული სასწავლო რესურსების შექმნა.
ჩვენი მიზანი არის, რომ ხელმისაწვდომობა გავსარდოთ ღია საგანმანათლებლო რესურსებზე. Და ეს რა გზით მოხერხდება, ხო, რა საშუალებით, ეს უკვე დამოკიდებულია კონკრეტულ შემთხვევაზე, კონკრეტულ სიტუაციაზე. ხო, ეს იქნება თქვა Duolingo იქნება, იგივე თავის ტექსტის თარგმნისთვის იქნება, უცხოენის სწავლისთვის თუ ახალი ვიდეო, თუ ახალი რესურსების შექმნა, ხო, რასაც ტრენინგის ფარგლებში ვაკეთებ რეალურად, ეს უკვე იქნება საშუალება, ეს არის საშუალება, რითაც ვცდილობთ ჩვენს მიზანს მივაღწიოთ. და აქ მინდა ბოლოს პატარა ისტორია მოგიყვეთ, როგორ დაიწყო ეს ყველაფერი. ყოველ შემთხვევაში, როგორ დაიწყო ჩემი და ჩემი მეგობრების მხრიდან, ანუ თავიდან ეს მე და ჩემი მეგობრები სტუდენტობის, უფრო ქონდა ესეთი საშუალებებზე ფიქრი, იგივე Duolingo-ს პროექტზე ფიქრობდით, რომ Duolingo-ზე ყოფილიყო შექმნილი ქართულენოვანი კურსი. და ამ პროცესში, როცა ეს აქტივობა დავიწყეთ ამ სფეროში, ნახეთ ეს ორგანიზაცია Educare Georgia. და როცა შევთვით ვილაპარაკეთ, მივხვდით, რომ ჩვენი მიზნები ემთხვევა ერთმანეთს და უკვე უფრო მიზნებზე ჰქონდა კონცენტრაცია და მივხვდით, რომ იგივე Duolingo-ზე კურსის შექმნა არ არის ძირითადი, რასაც უნდა ვაკეთებდეთ და უფრო ფართოდ უნდა ვუდგებოდეთ ამ საკითხს. და ეს კონცენტრაცია მიზანზე და რა საშუალებაზე მოგცეს საშუალება, რომ უფრო სწრაფად გაგვერკვია ჩვენი გეგმები და ის, რომ თანამშრომლობაც უფრო მარტივად დაგვეწყო, ხო? და გაერთიანებულ ვიყავით. ასევე ზუსტად ამ მიზნაზე ორიენტაციის დახმარებით, სადღაც 10 წლის წინ თუ სადღაც კვირაზე მეტი იქნება, შეხვდით სტუდენტებს, რომლებიც ასევე თავისთვის ჰქონდათ ესეთი გეგმა, რომ გაეკეთებინათ საგანმანათლებლო სამეცნიერო ვიდეოები, თვითონ გადაეღოთ ან დუბლირება გაეკეთებინათ, ანუ გახმოვანება გაეკეთებინათ. და ისევ მოხდა ისე, რომ ჩვენი ვიზნები ემთხვევა ერთმანეთს და ეხლა ერთად ვფიქრობთ ამ ვიდეოების გადაღებას, ხო? და ეხლაც ვინც ეხლა ამ ვიდეოს უყურებთ, მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ღია ვართ თანამშრომლობისთვის. ეს იქნება ცალკეული ინდივიდი, მასწავლებელი თუ ლექტორი თუ სკოლა, უნივერსიტეტი თუ სხვა ორგანიზაციები, ვინც იქნება, სხვადასხვა დონეზე, სხვადასხვა სიღრმით შეგვიძლია ვითანამშრომლოთ. ვფიქრობ, ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ რაღაც საერთო კონკრეტული ინტერესები, კონკრეტული საშუალებები, ასე ვთქვათ, გამოვნახოთ, თუ როგორ შეგვიძლია გავზარდოთ ღია საგანმანათლებლო რესურსების, ვთქვათ, სივრცე და რესურსების მოცულობა, უფრო სწორედ, რაც იქნება ქართულ ენაზე და ხელმისაწვდომი ქართველი მომხმარებლისთვის. პრინციპში სულ ეს არის და მითხრა მადლობა გადაიხადოთ მოსმენისთვის. და ეს ბოლოს ჩვენ არის ჩვენი საკონტაქტო ინფორმაცია, ისევე ეს პრეზენტაციის ლინკი, პირადად ჩემი საკონტაქტო და ჩვენი ორგანიზაციის საკონტაქტო. და ამით დავასრულებ, მადლობა ყურადღებისთვის.